მოგესალმებით. დღეს მოხდა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რამ. ადამიანი დააკავეს ტროტუარზე პროტესტის გამო, დგომის გამო. სანდრო მეგრელიშვილი უწესრისი ადამიანი, შოუპოვარი, განათლებული, შეგნებული. მთელი წლის ნახევრის განმავლობაში მშვიდობიანად იდგა და არ ეგუებოდა იმ პოლიტიკას, რომელიც მიყავს რეჟიმს, მარტივად ვთქვათ. მის წინააღმდეგ აღძრეს საქმე და დღეს მიუსაჯეს 4 დღით პატიმრობა. ამის გამართლება არ არსებობს, შეუძლებელი ამის გამართლება. ამის გამართლებელი ადამიანი არ არის ჯანმრთელი. ამასთან შემგუებელი ადამიანიც ცოდოა. ადამიანი, რომელიც ამას შეეგუება, ის ადამიანი ცოდოა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის წყალგამყოფი ერთ-ერთი, როდესაც ჩვენ უნდა დავიწყოთ კოორდინირებული მოქმედება რეჟიმის წინააღმდეგ. ჩვენი ინდივიდუალური ბრძოლა და ინდივიდუალური ხმა და ინდივიდუალური შეუპოვრობა რეჟიმმა ბოროტად გამოიყენა. ის პიროვნულად არაფრად აღარ გვაგდებს. ის გვექცევა როგორც არარაობებს. შესაბამისად, ის რაც ჩვენ ვერ შევძელით მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, ეხლა არის ზუსტად დრო, რომ ჩვენ ეს შევძლოთ. ჩვენ უნდა დავსხდეთ ერთად ყველა, ვინც არის სწორედ ამ ბრძოლით წარმოჩენილი და არა სტატუსით და არა წარმომავლობით და არა სხვადასხვა რეგალიით, არამედ აი ამ ბრძოლაში შეუპოვრობით, სამართლიანობით, სოლიდარობით წარმოჩენილი ადამიანები და კოორდინირებულად გავისტუმროთ ეს უსამართლობა ამ ქვეყნიდან. ეს არ არის უსამართლობა, ეს არის არაადამიანობა, ეს არის სამარცხვინო მდგომარეობა თითოეული საქართველოს მოქალაქისთვის. შენ შეეგუო, როდესაც ადამიანებს იჭერენ საფეხმავლო ბილიკზე, ეს ნიშნავს, რომ შენ შეეგუო, რომ არაობა ხარ. შენ შეეგუო, რომ არავინ არ ხარ, ხარ არაკაცი, არა ადამიანი. და ამისი ტვირთი, ამ შეგუების ტვირთი, შეიძლება 10 წლეულები დააწვეს ამ ქვეყანას და ამ ქვეყნის შთამომავლობას, მომავალ თაობებს. ამიტომ ეხლა არის მოქმედების დრო. მე შევეცდები, რომ დაველაპარაკო იმ თანამებრძოლებს, ვინც არიან ჩართული ამ ბრძოლაში და რაღაცა საერთო მოქმედებებზე შევთანხმდეთ. შეუძლებელი ამის დანახვა, ამის ატანა, ჩვენ ძალიან მშვიდობიანად ვითმენდით ამას ყველაფერს წელიწად ნახევრის განმავლობაში, თუ არა მეტი. ამ უსამართლობას, რბევას, შიშს, დაკავებებს. მაგრამ ეს არის უკვე გაუგონარი რამ, რომელსაც არგუმენტი არ აქვს. არსებობს ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ ტროტუარზე დგომის გამო წესიერ ხალხის ციხეში ჩასმა არის ნორმა. და არანორმალურობასთან შეგუება ეხ არის უბრალოდ უსინთისობა და არაკაცობა.